სხვებიც ხო მიხტიან, ანუ დაბადების დღეს, მაგრამ მე არ პატიჟებენ. იმიტომ არ პატიჟებენ, რომ ნუ იციან, რომ არაფერს არ მივტან. საჩუქარზე გამწვალეს. და მაგიტომ არ მპატიჟებენ. დაბადების დღე ჯერ არ გადამიხტია. ერთჯერ გადამიხადეს, ისიც არ ვიცოდი. ოჯახის წევრებმა არა. აბა? ანუ ჩემ ამხანაგებმა. ჩემი ოცნების დაბადების დღე უნდა იყოს ძალიან ლამაზი. მაგიდაზე უნდა იყოს რაც მთავარი, უნდა იყოს ძალიან გემრიელი საკვები. და ანუ ხო უნდა იყოს ეს ძალიან გემრიელი საკვები, ამიტომ ამისთვის არის პროდუქტი საჭირო, რომელიც მე არ მაქვს ხოლმე და არ იმას, ანუ არ ვიხტი დიდად და არც მიხარია რომ მაქვს დაბადების დღე. შენ დაბადების დღეზე რა საჩუქრები მიგიღია ხოლმე? არ მიმიღია. რა საჩუქარი გამიხარდება? პროექტორი რომ მქონდეს. და ბნელა ადგილში გააკეთებ იმას, რასაც გინდა პრეზენტაციას. ნუ ჩემ საკუთარი პროექტორი მინდა რომ მქონდეს. და პროექტორი გამოაშუქებს და მის საყვარელ ადამიანის ფოტოს, მის საყვარელ წამებს და წუთებს გაულამაზებს. მე ძალიან მინდა ესეთი პროექტორი. და რა ვიცი, ძალიან კარგი იქნება, რომ პროექტორი მაჩუქონ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.